BMG განვითარების სისტემაზე სასკოლო სასწავლო პროცესის გამოწვევებზე მნიშვნელოვანი აქცენტებით ჩვენი ჟურნალისტი მეგი კავთუაშვილი გვერდდება. მოგესალმებით, მეგი, რამდენი ბავშვი სწავლობს დღეს ქვეყნის სკოლებში და რა არის მთავარი გამოწვევა? მოგესალმებით, ქვეყნის ყველაზე დიდ სკოლაში 2731 ბავშვი სწავლობს. განვითარების სამინისტროს ინფორმაციით, ყველაზე დიდ კონტინგენტიანი 171 საჯარო სკოლაა, სადაც 455 ბავშვზე 1 მანდატური მოდის, ანუ სკოლაში სულ 6 მანდატურია. ფსიქოლოგი, რომელიც ბულინგის შემთხვევის პრევენციასთან იდენტიფიცირებას მოახდენდა, არც ერთი. ანალოგიური მდგომარეობაა სხვა დიდ კონტინგენტიან სკოლებშიც. BMG-მ განათლების სამინისტროდან გამოითხოვა 10 ყველაზე მოთხოვნადი სკოლა. სკოლების ჩამონათვალს ეკრანზე შეგიძლიათ მიადევნოთ თვალი. პირველ შვიდეულში მოსწავლეების რაოდენობა 2000 საჭარბებს, ბოლო სამეულში კი ბავშვების რაოდენობა 1900 აღემატება. მიუხედავად იმისა, რომ სკოლებში საკმარისი ინფრასტრუქტურა არ არის, ორ სმენაში მუშაობს და არც ადამიანური რესურსია საკმარისი, საზოგადოების მხრიდან მათზე დიდი მოთხოვნაა. მიზეზი მარტივია, ეს პრესტიჟული სკოლებია. ასეთ სკოლებში ცოდნასთან ერთად ბავშვები სოციალურ კაპიტალსაც აგროვებენ, ანუ კარგ სანაცნობო წრეს. სოციალური კაპიტალის დაგროვების თემა მთელ მსოფლიოში აქტუალურია, მით უფრო საქართველოში, სადაც ათასობით მაგალითი გვაქვს არაკომპეტენტური ადამიანები, როგორ აღწევენ წარმატებას წარმატებული ნაცნობების მეშვეობით. განათლების სპეციალისტი შალვა ტაბატაძე მიიჩნევს, რომ საზოგადოების ერთ ნაწილში განათლებაზე მოთხოვნა გაუფასურდა. მშობლებს აქვთ შეგრძნება, რომ სოციალური წინსვლის მყარი გარანტია არა კარგი განათლება, არამედ სოციალური კავშირებია. მე ამ მშობლებისგან ხშირად მომისმენია, რომ კლასში, რომელშიც არის 40 მაღალი სოციალური სტატუსის მქონე ოჯახის შვილი, ჩემმა შვილმა სულ რომ არ ისწავლოს, ამ 40-დან რამდენიმე მაინც გახდება წარმატებული ადამიანი და სულ მცირე მის მძღოლად მაინც დაიწყებს მუშაობას და უმუშევარი არ იქნება. განსხვავებით სხვა სკოლებისგან, სადაც შეიძლება ფიქრობს, რომ კარგი განათლება მიიღოს, მაგრამ სოციალური კაპიტალი მას არ ექნება, კონტაქტები არ გაიარა და მიუხედავად კარგი განათლებისა, ის შეიძლება იყოს მთელი ცხოვრება უმუშევარი. სკოლის ზომის გავლენის შესახებ მსოფლიოს განვითარებულ ქვეყნებში არაერთი კვლევაა ჩატარებული. ზუსტი გავლენების დადგენა საკმაოდ რთული აღმოჩნდა, თუმცა ერთი რამ ყველასთვის ცხადია. რაც უფრო დიდია სკოლა, მით უფრო მწვავედ დგას მოსწავლეთა უსაფრთხოების დაცვის პრობლემა. მით უფრო თუ საქართველოს საჯარო სკოლების მსგავსად 455 მოსწავლეზე 1 მანდატური და არც ერთი ფსიქოლოგი მოდის. ადამიანური რესურსების ნაკლებობას კი დაფინანსების ის სისტემა განაპირობებს, რაც ზოგადი განათლების სისტემაშია. დიდი ზომის სკოლების დაფინანსება მნიშვნელოვნად დაბალია, ვიდრე მცირე კონტინგენტიანი სკოლების. შესაბამისად, ადმინისტრაცია ცდილობს ეს თანხა ისე მართოს, რომ მინიმალური დანახარჯით მაქსიმალური ეფექტი მიიღოს. მაგალითად, გაამსხვილოს კლასები და ამით გადაჭრას ინფრასტრუქტურული პრობლემები, რაც თავის მხრივ არაერთ პრობლემამდე მიდის. მაგალითად, მოსწავლეებს შორის ნაკლებად ვითარდება პოზიტიური პიროვნული ურთიერთობები. მიუხედავად ამისა, საზოგადოების მხრიდან მოთხოვნა პრესტიჟულ სკოლებზე ყოველ წელს იზრდება. პირველი კლასიკური გიმნაზიის დირექტორი ამბობს, რომ მშობლებს არც ორ სმენაში სწავლა აწუხებთ და არც რესურსების ნაკლებობა. ყველაზე მეტი სირთულე ჩვენი აზრით მაინც დაკავშირებულია იმასთან, რომ ხშირ შემთხვევაში შენობა ვერ იტევს იმ მოსწავლეების რაოდენობას და სკოლებს უწევთ გადასვლა ორცვლიან რეჟიმზე. სწავლა იწყება 9 საათზე და უკეთეს შემთხვევაში მთავრდება 6 საათზე და ეს არის ხოლმე მშობლებისათვის პრობლემა, თუმცა არჩევანი კეთდება ხოლმე მაინც ისეთ სკოლაზე, რომელიც აწყობს ცვლა არ არის ხოლმე გამსაზღვრელი ამისი. თავისუფალი ბაზრის პრინციპის მსგავსად მოთხოვნა მიწოდების ჯაჭვი სკოლიდან იწყება. მოთხოვნადი კი დღეს კარგ განათლებაზე მეტად ან კარგ განათლებასთან ერთად კარგი სანაცნობო წრე და მრავალფეროვანი სოციალურ-ეკონომიკური შესაძლებლობების მქონე საზოგადოებაში თავის დამკვიდრების უნარია. თემაზე საუბარს მეგი კავთუაშვილთან ერთად განვაგრძობთ. ცხადია და სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის მკვლევარი თამარ მოსიაშვილი გვერდდება. უღრმესი მადლობა ქალბატონო თამარ, მეგის უღრმესი მადლობა მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის, რომელზე საუბარსაც ნამდვილად განვაგრძობთ სიღრმისეულად. ძალიან ბევრი მუცვადი თემაა პრინციპში, დღეს ნამდვილად დიალოგში ვერ მოვასწრებთ ყველა იმ მიმართულების განხილვას, რომელიც გამოწვევაც ხდება. თუმცა მთავარ გამოწვევებზე მინდა გავამახვილოთ პირველ რიგში ყურადღება და შემდეგ სხვადასხვა გადაცემებში განვაგრძობთ საუბარს იმისთვის, რომ შედეგამდე მივიდეთ. სად არის ყველაზე დიდი გამოწვევა თქვენ მკვლევარი ბრძანდებით, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები გაქვთ გავლილი ცხადია და ყოველდღიურად აწყდებით იმ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც უნდა გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს და სატელევიზიო პლატფორმა ამას ნამდვილად სჭირდება. მთავარი გამოწვევები ქალბატონო თამარ დღეს.
მადლობა მოწვევისთვის და დღეს მაშინ ვისაუბროთ უსაფრთხო სკოლაზე და ამ საკითხზე ჩვენ მუშაობთ 2011 წლიდან და მთავარი გამოწვევა გახლავთ ის, რომ საზოგადოებას არასწორად ესმის თვითონ კონცეფცია უსაფრთხო სკოლა და ძირითადი აქცენტი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სასკოლო უსაფრთხოებაზე, რატომღაც გადატანილია მანდატურებზე და რაც შეიძლება მეტ კონტროლზე. და ეს მიმაჩნია ყველაზე მთავარ გამოწვევად. აი მაგალითად, როდესაც ის ტრაგიკული ამბავი მოხდა, გვახსოვს, ზუსტად მაშინ დაიწყო ძალიან ინტენსიური საუბარი სკოლებში კონტროლის გაძლიერებაზე და ჩვენ ყურადღების მიღმა დაგვრჩა ის ფაქტი, რომ ის მოსწავლეები, რომელი მოსწავლეებიც მონაწილეობდნენ ამ ტრაგედიაში, ორივე სკოლიდან და ყველა მოსწავლე მანდ ვინც მონაწილეობდა მე მიმაჩნია რომ არის მსხვერპლი. არის მსხვერპლი. აი ეს მოსწავლეები სწავლობდნენ იმ სკოლებში, სადაც მანდატურით მუშაობს, არის ვიდეო თვალიც. მაგრამ რა ხდება, ხო? რა ხდება? ხდება ის, რომ ეს სკოლები არის ძალიან დიდი და შესაბამისად ძალიან ბევრი რამ მანდატურის მახვილ თვალსაც გამოეპარება და გამოეპარება ვთქვათ ვიდეო თვალსაც და სამწუხაროდ ეს ამბავიც ასე მოხდა. ანუ ჩვენ თამარ შეკითხვა მაქვს თქვენთან. მაინტერესებს თქვენი აზრით, რა რესურსი აქვს დღეს სახელმწიფოს, რომ ეს სკოლები გადაანაწილოს ან დააწვრილოს? ამისი რესურსი არსებობს, მაგალითად ინფრასტრუქტურა სახელმწიფოს აქვს, რომ დღეს ეს მსხვილი სკოლები ან გაყოს, ან მოსწავლეები წაიყვანოს სხვაგან. მე ეჭვმეპარება, რომ დედაქალაქში მას ჰქონდეს ამისი საშუალება. და თუ კარგად შევაფასებთ სიტუაციას, ჩვენ ვნახავთ, რომ მოსწავლეები სწავლობენ ორცვლაში, ბავშვები და ეს უკვე პრობლემაა. მნიშვნელობა არ აქვს 2000 ბავშვია სკოლაში თუ არა. სადაც მოსწავლე ბავშვები სწავლობენ ორცვლაში, ეს უკვე ნიშნავს, რომ არის სერიოზული პრობლემა. ჩვენ არა გვაქვს დამატებითი შენობები, რომ თუნდაც ეს პრობლემა მოხსნათ. შენობებიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხადია. თუმცა მაგრამ გაიყიდა შენობები პრობლემებზე კი ბატონო, ხო, გასულ წლებში გაიყიდა სკოლის შენობები ნამდვილად, დღეს სახელმწიფოს საშუალება აღარ აქვს განავითაროს ეს დიდი სკოლები. თითოეულ სკოლაში 10-12 პარალელია და თითო კლასში დაახლოებით 35 ბავშვი ვიცით და ესეც ცხადია პრობლემაა. თუმცა მე კიდევ მინდა სწორედ ბულინგის პრობლემას მიუბრუნდე, თქვენ სწორედ ის ხაზით დაიწყეთ თავარი გამოწვევები და საუბარი სწორედ იმ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც დღეს დგას დღის წესრიგში და ყველაზე მნიშვნელოვან მიმაჩნია პირადად როგორც მშობელს და უამრავ ადამიანს ხადია. როგორ უნდა აღმოიფხვროს ეს მიმართულება? გამორიცხულია თელ სოფლიოშია საუბარი ამაზე, ბულინგი ყველა სკოლაშია ნებისმიერ ქვეყანაში, თუმცა არის რაღაც პრევენციული ზომები, რომელიც შეგვიძლია რომ მივიღოთ დღეს საქართველოში, ქართულ სკოლებში, არა მხოლოდ საქართველოში, ამაზე მუშაობს მთელი სოფლიო. ხადია, ფსიქოლოგების ჩართულობა რამდენად მნიშვნელოვანია ქალბატონ თამარ და რამდენად არის საკმარისი სახელმწიფო თუ კერძო სკოლებში ფსიქოლოგების ჩართულობა? მე ზოგადად არ ვფიქრობ, რომ ფსიქოლოგი არის თქვათ პრობლემის ამონახსნი. ასე არ ვფიქრობ. ისევე როგორც არ ვფიქრობ, რომ თქვათ მანდატური არის პრობლემის ამონახსნი. პრობლემები არის გაცილებით ღრმა და ხშირად, როდესაც ამ საკითხებზე მიდის დისკუსია, მე მიჩნდება შთაბეჭდილება, რომ ჩვენ საზოგადოებას ძალიან უნდა გქონდეს ისეთი სკოლა, სადაც ჩაგვრა, ანუ ბულინგი აღარ იქნება. ასეთი სკოლა პლანეტის არც ერთ ქვეყანაში და პლანეტის არც ერთ სკოლაში არ არსებობს. ჩაგვრა სამწუხაროდ არის სასკოლო ცხოვრების ნაწილიც და ჩაგვრა ასევე არის ასევე სამწუხაროდ ჩვენი ცხოვრების ნაწილი. სინამდვილეში ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ხო სკოლებში? სკოლებში უნდა მოხდეს ისეთი პროგრამების ამოქმედება, რომელიც შეამცირებს ამ რისკებს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს სრულად გაქრება. ცხადია, თუმცა რა სახის პროგრამები უნდა ამოქმედდეს, რომ შემცირდეს ცხადია. აი ამისი ზუსტი რეცეპტის დაწერა არის პრაქტიკულად შეუძლებელი, იმიტომ რომ ბავშვის უსაფრთხოებაზე გავლენას ახდენს ძალიან ბევრი ფაქტორი. ჩვენ ძირითადად ვსაუბრობთ მოსწავლეთა შორის ფიზიკურ დაპირისპირებაზე. ჩვენ არ ვსაუბრობთ რა იწვევს ამ დაპირისპირებას. ამიტომ აი ამ ფაქტორების გათვალისწინების გარეშე სკოლაში ეფექტური უსაფრთხო სკოლის პროგრამა ვერ ამოქმედდება. მაგალითად, დაუშვათ რომ არის სკოლა და ასეთი სკოლები არის ძალიან ბევრი, სადაც სწავლობენ, თქვათ,
დაბალი ეკონომიკური სტატუსის მქონე ოჯახების ბავშვები. მე ვიცი, გამიგია, კვლევებშიც არის ეს მოცემული, რომ ასეთ ბავშვებს დასცინიან, ხო? კი ბატონო, ეს არის ჩაგვრა, ანუ ბულინგი, რომელიც შემდეგ შეიძლება ამან გამოიწვიოს ფიზიკური დაპირისპირებაც. გესმით? ამიტომ, როდესაც სკოლაში არის პრობლემა, ხო, დაბალი ეკონომიკური სტატუსის მქონე ბავშვები სწავლობენ, ხდება ბულინგი და შემდეგ თქვა ფიზიკური დაპირისპირება, რაღაცა ტიპის ინტერვენცია უნდა მოხდეს სკოლაში, რომელიც აი ამ ფაქტორის მოქმედებას შეამცირებს. თუ შეიძლება შეკითხვა მაქვს თქვენთან თამარ. მე მაინტერესებს სკოლა უნდა დაელოდოს დირექტივას განათლების სამინისტროდან, თუ თავად უნდა ჰქონდეს რესურსი და გადაწყვეტილების მიღების უნარი, რომ ადგილზე უმკურნალოს იმ პრობლემას, აი რაც დღეს დილით წარმოიშვა. ყველაზე მთავარი არის, რომ ცენტრალიზებულად მიღებული ინსტრუქციებით სასკოლო უსაფრთხოებები ვერ შედგება როგორც ასეთი, ვერ შემცირდება ეს რისკები. ეს არის ილუზია. საბოლოო ჯამში ნებისმიერი ახალი მინისტრი, რომელიც იტყვის, რომ მე დავამყარებ სასკოლო უსაფრთხოებას, ნებისმიერი პრობლემა, რომელიც სკოლებში წარმოიქმნება, ის იქნება დამნაშავე. იმიტომ რომ არ არსებობს მინისტრი, რომელმაც ზუსტად იცის რა ხდება 2000 სკოლაში. მინისტრის ვალდებულებაა, რომ შექმნას კარგი პოლიტიკა, განათლების პოლიტიკა, რომელიც სკოლებს საშუალებას მისცემს თავიანთი საჭიროებიდან გამომდინარე შექმნან უსაფრთხო სკოლის პროგრამები. ჩვენ მაგალითად გქონდა ასეთი გამოცდილება და 45 სკოლასთან ვიმუშავეთ ამ საკითხზე. როგორია შედეგი? შედეგები არის ძალიან კარგი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ, რომ სკოლას აწუხებს ადრეული ქორწინების პრობლემა, რომელიც ასევე უკავშირდება მოზარდ უსაფრთხოებას და სკოლა ქმნის ისეთ პროგრამას, რომელიც ამ ფაქტორის ამოქმედებას ამცირებს. ჩვენ ვკითხოთ სკოლებს, რა არის მათთვის ძალიან პრიორიტეტული და ძალიან მნიშვნელოვანი და ისინი შესანიშნავად გაართმევენ თავს ამ საკითხს. მაგრამ დღეს იმგვარი ვითარებაა, რომ სკოლები ელოდებიან დირექტივას ცენტრისგან, ხდება რაღაც ცენტრალიზებულად მოსწავლეებთან შეხვედრები, საუბარი ბულინგზე, შემდეგ მოსწავლეები პლაკატებს ხატავენ და ეს ხომ არ არის სინამდვილეში ინტერვენცია, ხო? თვითონ სკოლამ თვითონ უნდა განსაზღვროს რა აწუხებს მას, რა იწვევს მასში იმ სკოლაში კონკრეტულად სასკოლო კონფლიქტებს და განახორციელოს შესაბამისი ინტერვენცია. თუმცა ჩვენ თუ სკოლას მოთხოვთ, რომ შენ ეს ინტერვენცია რომ განახორციელე, აი დღეს სასკოლო კონფლიქტი რატომ არის, ეს არასწორი იქნება, იმიტომ რომ ინტერვენცია ნიშნავს აი ამ კონფლიქტების შემცირებას, მაგრამ არავითარ შემთხვევაში გაქრობას. თუ შეიძლება კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს ქალბატონო თამარ. მაინტერესებს ასეთი რამ, თქვენი აზრით რამდენად მართალია ის ვარაუდი, ან რამდენად შეიძლება იყოს ლოგიკური ვარაუდი, რომ მშობლები, როდესაც ყველაფერს აკეთებენ, აწყობენ საქმეს, ყველას აწუხებენ, რომ როგორ მე ამ პრესტიჟულ სკოლებში მოახვედროს ბავშვი, მათი მიზანი მართლაც შეიძლება იყოს თუ არა სოციალური კაპიტალის დაგროვების მოლოდინი. იცით, მე მინდა გითხრათ, რომ თუ მშობლებს აქვთ ამისი, ვთქვათ, ამიზნით მიყავთ ეგრეთ წოდებულ სკოლებში, ეს იქნება პრესტიჟული საჯარო სკოლები თუ კერძო სკოლები, მე არ ვფიქრობ, რომ მათი შვილების წარმატება არის გარანტირებული და მე ასეთ მშობლებს მინდა უთხრა მარტივად ერთი რამ, რომ თქვენ არ იცით ჩარგალში რომელ კლასში ზის ერთი პატარა ბიჭი, რომელიც შექმნის საქართველოს ინტელექტუალურ ელიტას. და ასე გავაგრძელო. ხოლო რაც შეეხება სახელმწიფოში სკოლების ამგვარი სეგრეგაციის ტენდენცია, სამწუხაროდ ბოლო წლებში ეს არის გაძლიერებული და კვლევებიც გვიჩვენებს, რომ ღარიბ და ვთქვათ ძალიან ღარიბ სოფლის და ვთქვათ ქალაქის მოსწავლეების აკადემიურ მოსწავლეებს შორის არის განსხვავება. და ეს არის საკითხი, რომელიც ჩვენ ძალიან უნდა გვტკიოდეს. ასეთი დაყოფა და ასეთი სეგრეგაცია ჩვენს ქვეყანას არაფერს კარგს არ მოუტანს. იმიტომ რომ საქართველო არ არის ძალიან დიდი ქვეყანა და ნებისმიერი მარგინალიზებული ჯგუფი, ეს იქნება პრესტიჟულ სკოლაში სწავლობს ეს ბავშვი თუ სადღაც ძალიან პრობლემურ სკოლაში, ასეთი ტიპის ჯგუფები ყოველთვის ხდებიან ხოლმე თავდასხმის ობიექტები. სოციალურ ქსელებშიც მინახავს, რომ ვთქვათ, ელიტურ ჯგუფებსაც დასცინიან და გააჩნია. ანუ ჩვენ გამოყოფილი ჯგუფია და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ესეთი გამოყოფილი ჯგუფები საქართველოში
არ იყოს და საბედნიეროდ ისიც უნდა ვთქვა, რომ ეს ტენდენცია უფრო შეინიშნება დედაქალაქში და საბედნიეროდ ეს ტენდენცია ასეთი სეგრეგაციის არ შეინიშნება სხვა ქალაქებში კი. და რეგიონების შედეგი მშობლებს მინდა ვუთხრა, რომ იმისი იმედით, რომ მისი შვილის კლასელი კარგად ისწავლის და რაღაც წარმატებას მიაღწევს და მის მძღოლად იმუშავებს, ნუ ძალიან არასერიოზული. ვიცოდი რომ ამ საკითხზე კომენტარს გააკეთებთ, ქალბატონო თამარ. ძალიან საინტერესოდ საუბრობთ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. თამარ მოსიაშვილი, სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის მკვლევარი. ხშირად იქნება ქალების ნარატივის სტუმარი. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, რა თქმა უნდა. კომფორტულად იგრძნო თავი. უღრმესი მადლობა მეგიკავ თუაშვილს, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები დასვა. დღეს ქალების ნარატივში ველით მას კიდევ ცხადია მის მნიშვნელოვან ჩართულობას ჩვენ გადაცემის ფორმატში.